ჩვენ ვთქვით, რომ ეს იდეა ძალიან კარგია. Ამ იდეას მე პირადად მომეწონა ეს იდეა, რომ რამდენიმე კანდიდატი ყოფილიყო, მაგრამ ეს არ იყო გადაწყვეტილება. ჩვენ სამი ადამიანი ვერ მივიღებდით გადაწყვეტილებას უმრავლესობის სახელით. Მაგრამ ეს იდეა იყო კარგი, ეს იდეა ჩვენ ვთქვით, თუმცა უმრავლესობამ მიიღო უმრავლესობით ეს გადაწყვეტილება პოზიცია. Თუმცა იდეა მე ძალიან მომწონს, ძალიან დემოკრატიულია, როცა რამდენიმე კანდიდატის წარდგენა ხდება პარლამენტზე, გაცილებით მომწონს მე პირადად ეს იდეა. რატომ აღარ წარადგინეთ ხილა კანდიდატი და რატო წარადგინეთ მხოლოდ ერთი? არა, წარდგენა და ეს პროცედურული საკითხი არანაირად არ უკავშირდება იმას, რომ არ განხილულა საერთოდ. იმიტომაც ჰქონდა ჩვენ შეხვედრები, იმიტომაც განვიხილავდით ყველას და მართლა რთული იყო არჩევნების გაკეთება, იმიტომ რომ ყველა ღირსეული კანდიდატი იყო. რომ გამესაჯა და რაღაც მსჯელობა ყოფილიყო, მაქსიმალურად გასაჯაროებულია სამოქალაქო სექტორთან შეთანხმებით უნებლოა. მუხაშავრი ამბობს, რომ მარტო ერთს კი არ წარადგენდნენ, არამედ ოთხივეს არ გვადგენდნენო. პარლამენტში ცით რა წარდგენაზე არისო ჯერ ჯესები ამ პროცედურებზე ჩვენი პერიოდში არ ვისაუბრია მათთან. ვაი წარდგენა 4 ან 5 ან მეტია ნაკლები. ამაზე არ წუმდა საუბარი. საუბარი იყო მსჯელობა, მათი პოზიციები მოისმინეთ და ჩვენ ჩვენი უთხარი ყოლებდები. ამიტომ ამ პროცედურულ საკითხებს ნაკლები მნიშვნელობა ენიჭება და თვითონ პროცედურას არ ეთვალისწინებდა ამას. ეს იყო ჩვენი პოზიცია, რა თქმა უნდა, ჩვენ წარმოვადგენდით იქ, ჩვენ უყავთ გარკვეული ჯგუფი, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს ცალკეული ფრაქცია და უმრავლესობა. აქედან გამომდინარე ის, რომ რაღაცა ესე ფრაქციულად არ მოხდა გადაწყვეტა ამისა და ჯერ კიდევ არის ასე ვთქვათ კონსულტაციები და არის მსჯელობა და სამწუხაროდ დღემდე მე წუხვა რომ ეს საკითხი ვერ გადაწყდა და ეს ძალიან ცუდია, მაგრამ არის ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ფორმალური გარემოება, რომელსაც დღემდე სამწუხაროდ ოფიციალურად პარლამენტმა უფლებამოსილება ვერ შეუწყვიდა ტურს. დღეს მოიხსენება თუმცირესობამ დატოვა საერთო დარბაზი, ჩვენ კენჯის რა აღარ ჩავატარეთ, იმიტომ რომ მათი მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი თემების განხილვისას. ამიტომ ეს პროცესი ვფიქრობ უკვე შეიძლება უმცირესობის მიზეზით შეიძლება ხელოვნურად გაჭიანურდეს, თუმცა აბსოლუტურად გვესმის მნიშვნელობა იმისა, რომ სახალხო დამცველი დროულად იყოს არჩეული. მე მინდა გითხრათ, რომ ყველა კანდიდატურა განიხილება, ყველა კანდიდატურა, რომელსაც აყენებენ არასამთავრობოები, ყველაზე მიდის მსჯელობა, თუმცა დღემდე კონკრეტული გადაწყვეტილება არ არის მიღებული რომელიმე მათგანზე, ანუ მე ვერ გეტყვით, რომ დაუშვათ რომელიმეზე შეჭერდა ამ კომიტეტისთვის. ხოს არ წარმოადგენთო გადაცხადა ლევან ბერძენიშვილმა. კი არასამთავრობო წარმოადგენს, მაგრამ ეს უკვე ჩვენი კომპეტენცია, რომელს წარმოადგენთ. არა, საერთოდ მინდა გითხრათ, რომ კანონის მიხედვით სახალხო დამცველის კანდიდატურის წარმოადგენის უფლება აქვს ან საპარლამენტო ფრაქციას, ან პრეზიდენტს, ანუ იქ როგორც სუბიექტი, წარმოადგენის სუბიექტი არ არის არასამთავრობო ორგანიზაცია. ანუ აქ არის უბრალოდ საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებაზე საუბარი. ანუ რა პოზიციები აქვს საზოგადოებას, სამოქალაქო საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორს, როგორც წესი ამას ითვალისწინებს უმრავლესობაც, ალბათ უმცირესობაც და კანდიდატების შერჩევა როგორც წესი ხდება სწორედ ამ ცნობილი სახეებიდან. ამ შემთხვევაში ეს გათვალისწინება არის? იცით რა, ხატის კაცის კანდიდატურა ასევე განიხილებოდა, ასევე განიხილება მინდა გითხრათ და ის არის ერთ-ერთი ღირსეული კანდიდატურა, რომელსაც რა თქმა უნდა ყავს თავისი მხარდამჭერები, შესაბამისად საბოლოო გადაწყვეტილება არის მისაღები პარლამენტის მიერ და აქ რა თქმა უნდა უმრავლესობას სამბოლოდ იქნება გადამწყვეტი პოზიცია.